რაც ამ ვიდეოში იქნება ნათქვამი, გამოხატავს ჩემ სუბიექტურ აზრს, რომელიც ეფუძნება ჩემ პირად გამოცდილებას და არ შეიძლება ჩაითვალოს დოგმად. რაც თები ჩატარდა ვეიპინგის მავნებლობაზე თუ სიკეთეზე საერთოდ. რაც თები ჩატარდა ძირითადად იყო თავიდანვე გაყალბებული. თავიდანვე გაყალბებული რას ნიშნავს? ჩატარდა, ბევრი არ ჩატარებულა, რამოდენიმეც და ჩატარდა, ძირითადად იყო გაყალბებული და ზოგ შემთხვევაში ვერ გააყალბეს. იმიტომ რომ იქ აპრიორი ჩაიდო ის, რომ ეს უნდა იყოს დამოუკიდებელი ცდა. დამოუკიდებელი კვლევა უნდა იყოს და მონაწილეობდა იქ დამოუკიდებელი სპეციალისტები და დამოუკიდებელი მეცნიერები. და ამაზე შემდეგ მოგახსენებთ კიდევ. გაყალბებული ცდები, ანუ თავიდანვე აპრიორი აყალბებდნენ რას? კვლევა, როგორც ჩაატარეს, ის იყო არასწორი. ანუ ჩვენ როგორც მოვიხმართ ვეიპ მოწყობილობას, აი ესე უნდა მოეხმარათ იქ იმ კვლევაში და ამის შედეგად რას გამოიწვევდა, დაუშვათ აი ეს ორთქლი, ის უნდა განეხილათ, ხო? მაგრამ ეს არ გააკეთეს. იმათმა აიღეს აპარატი, აიღეს მოწყობილობა, რომელშიც ჩაასხეს ჯერ ერთი არ ვიცით რა, იმიტომ რომ სითხის შემადგენლობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? ორთქლში რა ნივთიერებებს მივიღებთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სპირალი არ დაუკონკრეტებიათ, ანუ რაც უნდათ ის ჩადეს და ეს არავის არ შეუმოწმებია დამოუკიდებლად, ამაშია საქმე. ეს იყო შეკვეთილი კვლევა, რომელშიც ჩასხმული იყო ფული, რომ შედეგი უნდა ქონოდა ძალიან ცუდი. და რაც თავარია, ჩვენ როგორც ვაორთქლებთ, აი ეს ავაორთქლე და მერე რამოდენიმე წამის მერე ან რამოდენიმე წუთის მერე კიდევ ერთ ნაპას დავარტყავ, ხო? მერე რამოდენიმე ნაპას რო დავარტყავ, 5-6 ნაპას დავდებ და აღარ ვეკარები, ხო? 1.5 საათი ან 1 საათი. იქ ესეთი არ ყოფილა კვლევა. კვლევა იყო ესე. ერთი მეორეზე არ ტყავდა ის მანქანა, ელექტრომანქანა, ერთი მეორეზე არ ტყავდა ნაპასებს, ერთი მეორეზე, ისე არ ტყავდა, რომ სითხე რომელიც ესხა შიგნით ადუღდა, ხა ჩვენ ხო არ გვიდუღდება სითხე არც ერთ ვარიანტში, ხო? მაგრამ იქ არ ჩერდებოდა ის აპარატი. სითხე ადუღდა და ბამბა რომელიც არის ჩვენ სპირალში, ის ბამბა დაიწვა. ეხლა წარმოიდგინეთ, აი რო ვიცით ხოლმე სითხე რო გათავდება, ვერ შეამჩნევს ადამიანი და ამოარტყავს ნაპას ბამბაზე გარიგს რო ვეძახით. სასწაული დარტყმა რო აქვს ყელში. ჩვენთვის ეს სასწაული დარტყმა აქვს და მეორედ როგორ დავარტყავთ, ხო? მაგრამ ის აპარატი არ ტყავდა და არ ტყავდა ისევ ნაპასებს, დამწვარ ბამბაზე. და ადუღებული სითხით. აი აქედან რა თქმა უნდა მიიღეს სასწაული შედეგები, რომელშიც იყო ისეთი ნივთიერებები, რამაც ყველა გააოცა აბსოლუტურად. მაგრამ სამაგიეროდ არ გააოცა ის ხალხი, რომელმაც ჩაატარა ეს კვლევა და რომელმაც დააფინანსა ეს კვლევა, იმიტომ რომ შედეგი უნდა ყოფილიყო ესეთი. ხო, მოკლედ, აი ეს გავარკვიეთ, ხო? ანუ საიდან აღმოჩნდა ვეიპის ორთქლში აი ეს სასწაული ნივთიერებები, რომლებიც რეალურად ვეიპინგის დროს არსად არ გვხვდება, მაგრამ აი ამ კვლევებში შეხვდა, იმიტომ რომ ეს კვლევები ტარდებოდა არასწორად. ჩატარდა კიდევ დამოუკიდებელი კვლევები, რამოდენიმე ბევრს არ ატარებენ დამოუკიდებელი კვლევებს, იმიტომ დამოუკიდებელი კვლევები არ აინტერესებთ, რა თქმა უნდა, და ამ დამოუკიდებელ კვლევებში უკვე ყველა წესის დაცვით, როდესაც ადამიანები მოიხმარენ ვეიპს, ყველა წესის დაცვით როცა მოიხმარენ, როცა მე როგორც მე მოვიხმარ, ხო? როგორც ბევრი თქვენგანი მოიხმარს. ამ დროს აღმოჩნდა რამოდენიმე ნივთიერება აღმოჩნდა ამ ვეიპის ორთქლში. მაგრამ ეს ნივთიერებები არის მავნერი ნივთიერებები.
ცოტა რაოდენობით, მაგრამ აღმოჩნდა. თუმცა რო გავიგოთ რა, ყველა მავნე ნივთიერებას აქვს ესეთი თვისება. არის დოზირება, ანუ ნორმა არის. მავნე ნივთიერება თუ არის ნორმის ფარგლებში, ის არ ითვლება ადამიანისთვის მავნედ. ესე რო ავიღოთ წყალში, რომელსაც ჩვენი ონკაინიდან ვსვავთ, ძალიან ბევრი მავნე ნივთიერებაა. ოღონდ ეს ნივთიერებები არის ნორმის ფარგლებში. შესაბამისად, წყალი უვნებელია ჩვენთვის, ხო? მაგრამ თუ გადაცდება ნორმას, მაშინ მავნებელი ხდება. და რა გააკეთეს ახლა აი ამ თეთრ ხალათიანმა აფერისტებმა, რატო ვეძახი მე ამათ აფერისტებს? ზუსტად ამიტომ ვეძახი. თავის სტატიებში ახლა დამოუკიდებლებმა დაწერეს თავის სტატიებში და დაწერეს რომ აღმოჩენილი იყო ესა და ეს ნივთიერებები, მაგრამ ნორმის ფარგლებში შესაბამისად არანაირ ხიფათს ადამიანის ორგანიზმისთვის არ იწვევს. მაგრამ აი ამ თეთრხალათიანმა აფერისტებმა დაწერეს რომ აღმოჩენილი იყო აი ესა და ეს მავნე ნივთიერებები და მორჩა მეტი არაფერი. აი ამაშია საქმე. მავნე ნივთიერებები აღმოაჩინეს, მაგრამ არ დააფიქსირეს ის რომ ეს მავნე ნივთიერებები ნორმის ფარგლებში იყო და არანაირ ზიანს არ მიაყენებს ამ მოწყობილობის მომხმარებელს. აი ეს არ აღნიშნეს უკვე. მხოლოდ ის ჩაწერეს რომ აღმოჩენილი იყო ეს მავნე ნივთიერება და დაამთავრეს ამეთი. სამაგიეროდ აი იმ ბიქტობაკოს ლობმა აიტაცა აი ეს სიტყვები დაურიგა აი ამ თეთრხალათიან აფერისტებს, რომლებიც სტატიებს წერენ, აი ამ სტატიებს დააქვეყნებენ, მსგავს სტატიებს. მისცა ეს ინფორმაცია ვერ შეედავები. აღმოჩენილი იყო ნივთიერება, იყო აღმოჩენილი, მაგრამ ამათმა არ დაწერეს, რომ ნორმის ფარგლებში იყო ეს ნივთიერება. და გაავრცელა. და რო გავრცელდა ეს ყველაფერი, ხალხი კითხულობს, რომ ვეიპის ორთქლში არის მავნე ნივთიერებები. იქ არ წერია ეს ნორმაშია თუ არა, თუ ნორმის ზევითა. იქ წერია რომ მავნე ნივთიერებებია. ამაშია საქმე. და აი ამ მსგავს სტატიებს, რა თქმა უნდა, რო აფინანსებენ, ეს სტატიები ვრცელდება ელვის სისწრაფით. აი ეს არის შეგნებულად ადამიანების შეცდომაში შეყვანა და დეზინფორმაციის გავრცელება. მოდი ესე გეტყვით რა, წყალს რო ავადუღებთ ჩაიდანში, ერთხელ ხო, ის წყალი თუ დარჩა ჩაიდანში, მეორედ რო ავადუღოთ აი ეს წყალი ამ ჩაიდანში, ის გამოყოფს სხვადასხვა მავნე ნივთიერებებს, რო ვიცოდეთ. სხვადასხვა მავნე ნივთიერებებს აღმოვაჩენთ იმ ადუღებულ წყალში, მეორედ ადუღებულ წყალში. მაგრამ ეს მავნე ნივთიერებები არის ნორმის ფარგლებში, ისეთი ნორმის ფარგლებში, ჩვენ ზიანს არ მოგვაყენებს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ამის დალევა, ხო, მიღება ორგანიზმში. ზუსტად ეს დაამტკიცა იმ კვლევამ, მაგრამ კვლევის შედეგები რო გამოიტანეს, დამოუკიდებლებმა, ვინც გამოიტანა, იმან რა თქმა უნდა დაწერა, მაგრამ იმათ ფული არ დაუხარჯიათ იმაზე, რომ გაევრცელებინათ ეს ელვის სისწრაფით მთელ მსოფლიოზე. რო კი ბატონო იყო რამოდენიმე მავნე ნივთიერება აღმოჩენილი ვეიპის ორთქლში, მაგრამ ეს მავნე ნივთიერება ისევე როგორც სხვა ნებისმიერ პროდუქტში არის, მაგრამ ნორმის ფარგლებში, რაც ვერანაირ ცუდ ზეგავლენას ვერ მოახდენს ორგანიზმისთვის, არ არის სახიფათო. აი ეს სტატია დაწერეს, მაგრამ ეს სტატია წაიკითხა რამოდენიმე ადამიანმა, ეხლა ერთმა ორმა კი არა, გაცილებით მეტმა, მაგრამ ეს სტატიები არ გავრცელებიათ, არ დაუფინანსებიათ არავინ, რომ ეს სტატიები გაევრცელებინა, მაგრამ აი იმ ბიქტობაკოს ლობმა, რა თქმა უნდა, დააფინანსა და გაავრცელა ის სტატიები, რომელშიც ეწერა მხოლოდ ის, რომ მავნე ნივთიერებები იყო აღმოჩენილი. და არ ეწერა, რომ ნორმის ფარგლებში იყო, ამიტომ არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს ადამიანის ორგანიზმისთვისო. ეს არ ეწერა იქ და აი ეს რო გავრცელდა, უკვე აი ამ თეთრხალათიანმა აფერისტებმა წაიკითხეს და დაიწყეს ლაპარაკი, რომ ეს არის მავნებელი და აი ესა და ეს აღმოჩნდა. ესა და ეს მავნე ნივთიერება აღმოჩნდა ვეიპის ორთქლშიო და სიგარეტი ნაკლები მავნებლობა მოაქვს სიგარეტს ვიდრე ვეიპსო და საერთოდ ვეიპისგან ხალხი კვდება და
ფილტვის დაავადება უჩნდება თუ და კიბე უჩნდება თუ და მოკლედ ამათ რო დაუჯეროთ მე უკვე რამოდენიმეჯერ მოვკვდი